Este curierul jurnalist Abidat, ristum rebim tavari teme bizdem moline bisedze hebse aramam ștopise. Ahali se avat opo dmani și clinica adresa prezident mandat valiret, un samanam de Mihail Saakashvili dmani se lepșe hota de gai sa obra. Prezident Madgilo Brubeps sitkot mimarta. Საქართველო, რომელიც არავინ არ იცოდა მსოფლიო რუკაზე, უნდა დავამკვიდოთ ამ რუკაზე და ეს ხდება და საქართველოს კუთხეები, საქართველოს რაიონები, რომელსაც ძალიან ნაკლებად იცნობდნენ დანარჩენ საქართველოში. აი ადრე რო გეკითხათ, 10-დან 9 ადამიანი ვერ გეთხოვდათ საერთოდ თუ არსებობს თქვენი რაიონი. ყველა რაიონი საქართველოში, განსაკუთრებით ისინი, ვინც ყველაზე დაჩაგრულები იყო ადრე, დავუკვიდროთ საქართველოს რუკაზე, ეს არის ერთი პროცესი. საქართველოს მსოფლიო რუკაზე, საქართველოს რაიონები, საქართველოს რუკაზე. ყველას გავაცნოთ, ყველას დავანახოთ, ყველას ვაჩვენოთ, რა მაგარი ხალხი ცხოვრობს აქ და ეს ყველაფერი ხდება იმით, რომ განვითარდეთ, გავძლიერდეთ, უკეთესად ვიცხოვროთ, სიღარიბე მაქსიმალურად გადავლახოთ, მაქსიმალურად რაც შეიძლება მოკლებადებში. მინდა გითხრათ, რომ ეს საავადმყოფოები სიდია, უბრალოდ საავადმყოფოები კი არ არის და უბრალოდ ლამაზ შენობები კი არ არის სადღაც ჩანთკული. ეს არის იდეა იმისა, რომ ადრე რაც შეეძლო მხოლოდ ერთ მუჭა ან კორუმპირებულ ჩინოვნიკეს იმდროინდელს ან და დიდარ ხალხს, მხოლოდ მათ შეეძლოთ, რომ მათი შვილები დაბადებული იყვნენ გამთვარ და განათებულ პირობებში, მხოლოდ მათ შეეძლოთ, რომ ყოფილიყო პალატები ყველაფრით აღჭურვილი, მხოლოდ მათ შეეძლოთ, რომ მიეღოთ საუკეთესო დახმარება, მხოლოდ მათ შეეძლოთ, დროზე გამოეკვლია თავის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ემკურნალათ, დღეს ეს არის უნდა იყოს საქართველოს თითოეული ადამიანისთვის ხელმისაწვდომი. ეს არის თანასწორობის იდეა. ეს მოიტანა ვარდების რევოლუციამ. დღეს ყველგან კეთდება გზები, ყველგან კეთდება საავადმყოფოები, ყველგან კეთდება სკოლები იმისათვის, რომ ჩვენი ბავშვები მიდიოდნენ ისეთივე სკოლებში, როგორც დიდარი შვილების ბავშვები და როგორც სხვა დიდარი ქვეყნების მოქალაქეები. ჩვენ მოქალაქეებს ქონდათ ისეთივე ჯანდაცვა, როგორც დიდარ ხალხს და დიდარი ქვეყნის მოქალაქეებს. რა თქმა უნდა, ჯერ სახლებში ასე არ ცხოვრობთ, მაგრამ საიდანღაც უნდა დაგვეწყო. რო იძახოთ ადრე ხელმისაწვდომობა ჯანდაცვის, ჯერ ჯანდაცვა უნდა ქონოდა და მე მისი ხელმისაწვდომობა. დღეს შევკრით ახალ საავადმყოფოებს და აუცილებლად ის იქნება ხელმისაწვდომით აბსოლუტურ უმეტესობისთვის, იმიტომ რომ წელს შემოვიდა, შემოდის პენსიონერთა მასობრივი დაზღვევა, წელს შემოდის ხუთ წლამდე ბავშვების დაზღვევა, ელშემოდ კიდევ უფრო ფართოვდება სოციალურ დაუცველთა დაზღვევა და საზოგადოების, თუნდაც ამ თქვენ რაიონში აბსოლუტურ უმეტესობას საზოგადოების ექნება სადაზღვევო პოლისი. ძალიან მარტივი იყო ადრე. უნდა წავსულიყავით თბილისში, უნდა გველოდინათ ძელ რიგებში, ჩამონგრეულ საავადმყოფოებში, უნდა ჩაგვეჭურთა სადღაც ჯიბეებში ფულები, უნდა საცოდავად გაგვეთელებია ღამე სამადლოდ ნაცაებთან, ახლობლებთან, არ ვიცი ვიღაცეებთან, ზოგიერთ საერთოდ ქუჩაში, როცა თქვენი ახლობელი იყო საავადმყოფოში და არაფერი ხალხისთვის არ იყო იმ ქვეყანაში. და უნდა თქვა, რომ ღმერთმა არ ქნას, რომ ექიმებს ან
სამედიცინო პერსონალს ზოგადად დაუგვიანდეს ხელფასები. იმიტომ რომ ღმერთმა არ ქნა რომ ავახალ შენობებში, სადაც ექიმი არის მთავარი და სამედიცინო პერსონალი. ისევ დარჩეს უხელფასო თუნდაც ერთი კვირით, ორი კვირით მუშაკი და ისევ იყოს იმ პირობ და იმ და ის მყარი ხონდეს ისეთ დაბალი ხელფასი რომ ისევ ჩააკეროს ადამიანის მდგომარეობაში რომ ხელში შემყურე გახდეს პაციენტის. ისევ შეყურებდეს იმას, რომ ჯიბეში როგორ ჩაუდებს, ისევ შეყურებდეს იმას, ცხენს როგორ მოუტას ხოლოდ, ამით ცხოვრობდეს ექიმი. როგორც გახსოვთ ჩვენ ადრე ჩვენ სკოლებში, ასეთ ზამთარში, როგორც ეხლა ჩვენ გვაქვს საქართველოში. ზამთარში როარ გაყინულიყო სკოლები, უნდა 2 ლარი, 5 ლარი, 10 ლარი შეეკრიბა ჩობლებს, რომ შეშეეყიდათ საკომუნებში გასულიყო გარეთ გაეცოთ მილი და პრაქტიკულად ამ სკოლებს არჩენდნენ ჩობლები. პრაქტიკულად ექიმებს და მედებს არჩენდნენ სავალდებულები და მათი ოჯახის წევრები. პრაქტიკულად ხალხი ინახავდა, პოლიციელებს ინახავდა ხალხი. სახელმწიფო აპარატი საზრდოობდა ხალხიდან გამოწვეული სისხლით და გამოძალული ფულით. ყველაფერი შემოტრიალდა. და ყოველჯერზე, როცა ჩვენ ამას ვაკეთებთ, იკრიფებიან ბნელეთის ძალები, ყოველჯერზე რამდენი დამარცხდნენ, იმდენი რამდენიმე პერიოდში შემდეგ ისევ გადაჭუფდნენ, ისევ შეიკრიფენ, ისევ გამოცხადდნენ სხვადასხვა დარბაზებში და ისევ ვიდახიან ჩვენ უნდა დავამხოთ ესენი და ჩვენ უნდა და რეალურად დაუბრუნდეთ უკან. ეგ არ იქნება, არა. აი ეგრე ფიქრობთ, რომ არ იქნება. იმიტომ რომ და მე თქვენ გეტყვით, რატო არ იქნება? მან საქმე აქვს. არა ცაკაშულთან. მან საქმე აქვს, არ ჩემთან, ესე იგი, არა დრომისმერი ჩემთან რომის რომელიმე წევრთან. მან საქმე აქვს ქართულ ხალხთან და მის დაუუკებელ სურვილთან, იცხოვროს უკეთესად. შეინარჩუნოს აღდგენილი ღირსება, აღარასოდეს დაბრუნონ კრიმინალები, კორუფცია, სისხლისმღელები, თავზე ხალხზე თავზე ზემო და ქვემო ყურებელი, ერთი და იგივე ერთი მუჭა, მუხთახორა და ძალიან დაუნდობელი და ძალიან ცუდი ხალხი. ერთხარ ეს არის სიბრალე და მეორე ხარ ეს არის სინათლე. ერთხარ ეს არის წარსული და მეორე ხარ ეს არის მომავალი და სინათლე ყოველთვის გამოიმარჯვებს სიბრალეზე. მომავალი ყოველთვის გამოიმარჯვებს წარსულზე და ყოველთვის სიკეთე და ამარცხებს ბოროტებას. ხვანელა ჩვენ არ ვიარსებებდით, ეს რა ყოფილიყო ჩვენი ისტორია. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რა თქმა უნდა ჩვენ ძლიერი მტერი ყავს და რომელსაც დაპყრობილი აქვს ჩვენი ტერიტორიის ნაწილი. რა თქმა უნდა აქაც არიან დევნილები, ვინც იქ არიან გამოძევებული. მაგრამ ერთი რამ უნდა ვიცოთ, ჩვენ უნდა განვითარდეთ. ჩვენ უნდა მართლა ყველაფერი გავაკეთოთ იმისაც, რომ გავძლიერდეთ, ავშენდეთ, გავაკეთოთ, როგორც ახალი გზები გაკეთდა, როგორც ახალი ქალაქები შენდება, არსებულ დაბებს და სოფლებს მიხედოთ, სოფლის მეურნეობას მიხედოთ, 1 ჰექტარი დაუმუშავებელი მიწა არ დაგჭირს. ჩვენ უნდა ყველა ჩვენ ბავშვებს საუკეთესო განათლება მივცეთ, საერთოდ რაც არსებობს სოფლიოში. ჩვენ უნდა ჩვენ ავანტყობებს და ჩვენ დაუცველებს ყველაზე საუკეთესო დაცვა მივცეთ, რაც არსებობს სოფლიოში. და ჩვენ თუ გავძლიერდები, ჩვენ თუ წავალთ წინ, არ შეიძლება რომ ამასობაში ჩვენი მტერი არ დაემხოს. არ შეიძლება რომ ჩვენი მტერი არ ჩამოეშალოს, იმიტომ რომ ის უსამართლობაზეა აგებული. და საქართველოში ეს ყველაფერი რაც ხდება, იმის გამოა რომ სამართალი დაბრუნდა, იმის გამო რომ ხალხს აღარ ეშინია ქუჩაში გამოსვლა, იმის გამო რომ ხალხს აღარ ეშინია ნაკლებად ეშინია ხვალი დელდგის, იმის გამო მომავალი გაუჩნდა, ანიმედი გაუჩნდა მომავლის ჩვენ ბავშვებს. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ არის. რა თქმა უნდა დიდი უმუშევრობა, წარმოუდგენელი გაჭირვება, მაგრამ ერთია რომ ხელები ჩამოგოშა, გეკვირა, რა თქვა, არის და არის და ესე იქნება ყოველთვის. და მეორეა თქვათ რომ არის, მაგრამ არ უნდა იყოს და უნდა დავიდეთ წინ და დავიწყეთ მოძრაობა წინ. რა თქმა უნდა ეს არის გზელი გზა. რა თქმა უნდა ჯერ კიდე ბევრია ეს რაც არის გადასალახავი, მაგრამ ჩვენ ვერავინ ვეღარ მოგვაბრუნებს ამ გზიდან. ასე რომ ძმებოდა დებოდა ჩემო შვილებო, მართლა ყველაზე მეტად ყველას გიხარია ხოლმე რომ ამ შეხვედრაზე მოდიან ბევრი ბავშვები. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რასაც ვაკეთებ, ჩვენ ანავინ არ ვიქნებით არც თავრობაში და არც სხვადასხვა ყველანი არ ვიქნებით ამ სამყაროდან, მაგრამ ამათვის არის ეს მომავალი. ეს ვაჟკაცები დაიზრდებიან, ეს ჩვენი შვილები იქნებ ჩაიბარებენ ჩვენ ქვეყანას. ჩვენ ქვეყანას. გეგმებათო ხალხო, ყველაზე მაგარი ხალხი ხართ აქ. ამა თქვენიც დიდი მადლობა რომ გამელოდეთ. და ყველანი ყველაფერს მივაწევთ, აი ნახავთ. ამა თქვენიც მადლობ ძალიან გამომხრევთ. Să
სამედიცინო კლინიკა სადაზღვო კომპანია ICT ჯგუფის მიერ არის აშენებული. Ამ პროექტისთვის სულ 3 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდა. Მრავალ პროფილური საავადმყოფო უახლესი ტექნიკით აღჭურვილი და ევროპული სტანდარტებით აიგო. Აქ ამბულატორიული და სტაციონარული განყოფილებებიც არის. საავადმყოფო სულ 20 საწოლიანია და ისრულად დააკმაყოფილებს დმანისის მუნიციპალიტეტის მოსახლეობის მოთხოვნებს. საავადმყოფოს შემდეგ პრეზიდენტმა დმანისში კულტურის ცენტრი დაათვალიერა, რასაც რეგიონში არქეოლოგიური გათხრებისას ნაპოვნი ნივთებია დაცული. Ამდენ მიოკითხა და ვისაც ძალიან ხარშო გაწუხებთ. Telefonul a fost operat, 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 ugazobași, cu ala permina ce am otvorit, da, cu ala utchlobași, cu ala manișii, ali cu tchali, manișii, e hari, o să dau tchali, e tchali, da, ura bolicli, sin ca te susam, e septari cu tchali. Exemplu, erti, mi ore, exemplu, cazi, ori, ori, sami s-au prilat cu ceva, podcast cu ala șevi, da, e ca o džehep și midis, da, ca o ha, tchili, sin ca ce am ostoi, bo, e vito mari, tchili, sin ca ce am ostoi, bo, ca nu, mi-o s-a dat, cum mă usurat, și ai ca supi, cropro, am patara, eu nu știu, a crezut, sau, mă, adreho, საერთოდ ერთი პაციენტი არ შემოდიოდა და ფიქრობდი რომ ისე შევეჭება რომ ხალხი ამათაც არ ხდებოდა, იმიტომ არა, მაგრამ რეალურად იმით გამო რომ არ ქონდათ ხელმისაწვდომობა. საავადმყოფოს დაზღვა რომ იყო პარალელურად ხელმისაწვდომობა წარმოშობს იმას რომ ხალხი შემოა. Პატარა გულის პრობლემები ქონდა ბატონ ვლადიმერსთან. დაზღვევამაც ხელი შეუწყო რომ არეფიქრა იმაზე როგორ იქნებოდა და ვინ გადაიხდი და ფულს და ექიმების, კარგი ექიმების ხელში აღმოჩნდა და გულიკო ჩაბიძე ხო საერთოდ ხო ქალბატონი გულიკო საქარის პედაბი ჩაბიძეს მოგიყვარე მე ვარ კარტონი მას დახორე ობექტთან და რა გამოიყურებს უკვე გამოყურებო მე არც და გულიკი და სპარი გამოყურება სპარი ცოტა გულმა შეგაწოფა მაგრამ კარგად იქნება ბანო და მე თქვენ ძალიან დმანისის ახალ კლინიკაში პრეზიდენტმა ბრწყინვალების ორდენით დააჯილდოვა მედიცინის დოქტორი ცნობილი კარდიოლოგი გულიკო ჩაბიძე. მიხეილ სააკაშვილმა 80 წლის მედიკო სამედიცინო სფეროში შეტანილი წვლილისთვის მადლობა გადაუხადა. გულიკო ჩაბიძე ამ სფეროში მოღვაწეობა 1955 წლიდან დაიწყო, არის 250-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი. ქართული მედიკოსის სახელი შესულია კემბრიჯის უნივერსიტეტის საერთაშორისო ბიოგრაფიულ ლექსიკონში. დღეს გადაცემული ჯილდოს გარდა გულიკო ჩაბიძე არის სახელმწიფო პრემიისა და ღირსების ორდენის მფლობელიც. Გულიკო ჩაბიძე არის ასოცირებული ყველაზე მეტად იმედთან. წეღარ ნახეთ ჩვენ გულის პაციენტი ქვემოთ და რომ გაიგო რომ გულიკო ჩაბიძე იყო ჩვენთან ერთად თვალებ გაუნათდა. Და ასეთია საქართველოში თითოეული ადამიანი, იმიტომ რომ ჩაბიძის სახელი ასოცირებულია პირველ რიგში იმედთან. იმედთან იმის გამო რომ დაკავშირებულია სიკეთესთან. Სიკეთე ნიშნავს იმას, რომ მან დღეს უამრავი ადამიანი დგას ფეხზე, უამრავ ადამიანს გაუხანგრძლივდა სიცოცხლე, უამრავ ადამიანს იცხოვრა ბევრად უფრო სრულფასოვანი სიცოცხლე და ცხოვრება იმის გამო, რომ პროფესორი ჩაბიძე იყო მათი მკურნალი, პროფესორი ჩაბიძესთან მიიყვანეს დროზე, პროფესორმა ჩაბიძემ შექმნა სკოლა, რომლის წარმომადგენლებიც მათ შორის ზოგიერთი აქ ყოფი მკურნალობენ საქართველოს საზოგადოებას. მინდა თქვა, რომ საბჭოთა კავშირის სამაგათ უფრო ძნელი იყო წარმატების მიღწევა ქართველებისთვის და თუკი რამის მიღწევა შეიძლებოდა იმ ქვეყანაში გულიკო ჩაბიძეს აქ ყველაფერი მიღწეული. ყველა ახალი ტექნოლოგიის დანერგვა, ყველა ფორუმზე ნოვატორული მოხსენებით და მეთოდიკით წარდგენა. საქართველოში როცა ყველაფერი ჩამოიშალა, მან ნულიდან შექმნა თვითმფრინავი ყოველ დაფინანსების გარეშე თავის კარდიოლოგიის ცენტრი და 90-იან წლებში როცა სოფლიოში ყველაფერი წინ მიდიოდა და ჩვენ გვქონდა საფრთხე რომ ჩამორჩენილიყავით, დანერგა
ძალიან თანამედროვე მეთოდა მკურნალობის. პირველად დაგეგმა ეს რავალშრიანი რენტგენოსკოპია გამოკვლევა გულთის სისხლძარღვების, პირველმა დანერგა ბალონური ანგიოპლასტიკა, პირველმა დანერგა შუნტირება გულის, როცა ჩვენ პაციენტებს უხდებოდა ციარული სხვა ქვეყნებში ამ ახლა უკვე მარტივი ოპერაციის გასაკეთებლად. Პირველად დანერგა სხვადასხვა სახის ახალი კორონოგრაფიული მეთოდები. ერთ სიტყვით, მან იმ პერიოდში, როცა ეს იყო განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, როცა ხალხს განსაკუთრებით უჭირდა და პრაქტიკულად იყო ეს მარტივი დიაგნოზები 90-იან წლების დასაწყისში იყო სასიკვდილო განაჩენის ტოლფასი, იმიტომ რომ ამ ფული უნდა ქონოდა სადღაც წასულიყავი, მან შექმნა საქართველოში ის, რომ საქართველოს ის ცენტრები, რომ და ის ცენტრი, რომელშიც შეიძლება და ყველა მეთოდიკის გამოყენებით ადამიანის გადარჩენა. ის ასევე არის წარმოუდგენლად ბევრი ადამიანის აღსტელი, არის ძალიან კიდევ ერთხელ მეორე ძალიან ბევრი პაციენტის მეორე დაბადების თავარი შემოქმედი და მომსწრე და რატა არის ასევე ძალიან წარჩინებული მოქალაქე და ძალიან საპატივცემულო წევრი ჩვენი საზოგადოების. მინდა თქვა, რომ ამ საავადმყოფოებს შევხსნით, მაგრამ თავარი და რატო უკავშირდება ყოველთვის საავადმყოფოების გახსნას ასევე არც ერთ ტიპის დაჯილდოებას არის ის, რომ ეს ყველაფერი არც არის ადგილზე უდაბნოში აღმოცენებული რაღაც ვაზისი, ეს არის დიდ ქართულ სამედიცინო ტრადიციაზე დაფუძნებული ახალი განვითარება ჩვენი მედიცინის. შემდეგი ეტაპი ჩვენი მედიცინის, რომელიც უნდა ეფუძნებოდეს წარსულ შედეგებს. ეს არის აწყოშობილი წარსულისგან, რომელიც შობს უკვე მომავალს. და მე დარწმუნებული რომ არა მხოლოდ აწყოს, არამედ ქალბატონ გულიკო ჩაფიცი არის მომავლის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი მათ შორის ჩვენი ამ სფეროსთვის. მე მინდა ქართული სახელმწიფოს სახელით მისი განსაკუთრებული დამსახურების აღსანიშნად გადავცე მას მწკრივალების ორდენი. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ბატონ პრეზიდენტს, ჩვენ ჯანმრთელობის მინისტრს და საერთოდ ყველას, ვინც დღეს მომიწვია და თქვენ აი ესე დიდ ზეიმს დამასრო. დღევანდელი დღე მართლა ზეიმია. მე ცოტა ადრე მომიწია ჩამოსვლა და ხალხში გამოვიარე და უამრავი ხალხი იყო სხვადასხვა ასაკში. ისე ვიკითხე, იცით, რატო აქ ამდენი ხალხი რა ხდება და ძალიან გაკვირებულობა შემოგვიწვია, როგორ ჩვენთან ზეიმია. აი სიტყვა ზეიმი იმათქვეს, შეხედეთ რა სავანტყოფო აშენდა. მართლა ზეიმია და ერთია კიდე, ერთია როცა გესმის, ნუ დიხანია უკვე გესმის, იხსნება ძალიან ბევრი სავანტყოფოები და მეორეა როცა შეინთვალით ხედავ. აი გვინდათ მე ჩემზე ვიტყვი. კი, მესმოდა რომ იხსნება სავანტყოფოები, ვიღაცა რაღაცას ლაპარაკობდა, ზოგი კარგ, ზოგი ცუდ, იმასაც ლაპარაკობდნენ 15 საწოლიანი, 20-იანი, 25-იანი რა არის, ვარგა თუ არა, საჭიროა თუ არა. ისი დღევანდელ მარკჩემა ყოფნამ, აი ბევრი რამეს სხვანაირად დამანახა. რა საკვირველია, ეს ძალიან დიდი წარმატება, უდიდესი წარმატება რაიონში ასეთი სავანტყოფო. მე პირადად აი ეხლაც სიამოვნებით ვიმუშავდი აი ესეთ სავანტყოფოში. თქვენ ჩვენ გვასწავლით, ჩვენ თქვენ გასწავლით და უნდა იყოს კონტაქტი. აი ეს ყველაფერი ხელშეუწყობს წინ წასვლას და განვითარებას. მე კიდე ერთხელ ძალიან მადლობა მინდა მოახსენო ჩვენ პრეზიდენტს. მართალი გითხრათ, მე არ გავიგერო თურმე მე ვჯილდობდებოდი. მე არ შეწოდე. უღრმესი მადლობა. ჩვენთვის დიდი პატივია.